მოგესალმებით პატრიცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია 5 საათი და ვიწყებთ ჩვენს საავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე მანანა ნიკოლაიშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის პედაგოგთა პროფესიული განვითარების სქემა, ხელფასების საკითხი და პროფკავშირების პოზიცია. როგორც შეგვიძლია სხვათა შორის ეს გადაცემა დაანონსებული იყო ქალბატონო მაია, ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდება ქალბატონი მაია კობახიძე, საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირების პრეზიდენტი. დიდი მადლობა ქალბატონო მაია მობრძანებისათვის. ჩვენს სტუმრობის გამო შეცვალეთ გრაფიკი, გიხდებათ მთელ საქართველოში, ასე ვთქვათ, გადაადგილება. თქვენ საანგარიშო საარჩევნო ასე ვთქვათ, ღონისძიებებთან დაკავშირებით და ჩვენ კი პატრიცემულო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო ვაგრძელებთ როგორც შეპირებულ თემას ჩვენ წინა გადაცემაში ქალბატონო მაია გავხსენეთ დებატები მასწავლებლის პროფესიული განვითარების სქემასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, ეს არის მრავალწახნაგოვანი და ძალიან დიდი საკითხი და ძალიან პრობლემური საკითხი და 10,000-ობით ადამიანს ეხება ეს საკითხი და მათ ოჯახებს და ამიტომ გადავწყვეტეთ რამდენიმე გადაცემა მიუძღვნათ ამ თემას. პირველი გადაცემა ჩატარდა უკვე, მე უთხარი ჩვენს ერთგულ ტელემაყურებლებსა და რადიო მსმენელებს, რომ კონკრეტულად თქვენ მომზადებოდით და ხელფასებთან დაკავშირებით და საერთოდ ამ სქემასთან დაკავშირებით პროფკავშირების თვალით დანახული და კუთხით და ანალიზი გაკეთებული. ამაზე გვექნება დღეს საუბარი და ალბათ კიდევ ერთ გადაცემას ალბათ დაუთმობთ. ეს შეიძლება არ იყოს შემდეგი გადაცემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უახლოეს მომავალში დაუთმობთ კიდევ სხვა ექსპერტების აზრებს მოვისმენთ. როგორც მოგეხსენებათ, არის მასწავლებლები კატეგორიებად დაყოფილი და 2017 წლის ბოლოს 2018 წლის ბიუჯეტი დამტკიცდა და იქ აღმოჩნდა, რომ მასწავლებლისთვის ასე ვთქვათ მატება ხელფასის არ განხორციელდა გარდა იმ 225 კაცისა, რომელსაც ეწოდება მენტორი მასწავლებელი 9 და ალბათ 216 მასწავლებელი, სულ 225 კაცს მოუმატეს და მე ამასთან დაკავშირებით თქვი რომ დასცინეთ და მასწავლებლობას და გააწმილეთ 44,000-ზე 45,000-მდე დაახლოებით პრაქტიკოს მასწავლებელს არ მოუმატეს ხელფასი, ანუ საბაზისო ხელფასის მატება ის არ მოხდა და ასევე 19,000-ზე მეტი 20,000-მდე პედაგოგს, რომელიც არის უფროსი მასწავლებელი, არც იმას არ მოუმატეს. ამას რა თქმა უნდა თქვენ გამოეხმაურეთ ქალბატონო მაია და თუ მენტორი და წამყვანი მასწავლებლის მოტივაციის ამაღლებაზე ზრუნავს სახელმწიფო ხელფასის ზრდით, რატომ არ უნდა იზრუნოს უფროსი და პრაქტიკოსი მასწავლებლის მოტივაციის ამაღლებაზე? რა თქმა უნდა არ მოგწონს ეს გადაწყვეტილება. ასე გამოეხმაურეთ თქვენ საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირები საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის გადაწყვეტილებას იმასთან დაკავშირებით, რომ წამყვანი და მენტორ მასწავლებლებს გაზრდოდა მხოლოდ ხელფასი. და თქვენ მე ყურადღებით წავეკითხეთ თქვენი ინტერვიუ და იქ ამბობდა ისედაც პირად საუბარში იმის შემდეგ გქონდა ჩვენ არაერთი პირადი საუბარი და ასთა გასვლა-გამოსვლა და პარლამენტზე ამბობთ, რომ არც შესაბამისმა განათლებისა და მეცნიერების კომიტეტმა და არც ქართული ოცნების უმრავლესობამ არ გამოიჩინა დაინტერესება და პირიქით თქვენ ამბობთ, რომ გულგრილად შეხვდნენ ამ საკითხს და არავითარი განხილვა და თუმცა მოელოდით, რომ მასწავლებელთა ხელფასების შესახებ იქნებოდა ზრუნვა და მასწავლებლებს წელს მოემატებოდათ ხელფასები. თქვენი აზრით, რატომ არ მოხდა ეს და რატომ არ გამოხატა დაინტერესება და რა პოზიცია აქვს საერთოდ სამომავლოდ პარლამენტს მართულ უმრავლესობაზე აქვს საუბარი და ასევე შესაბამისად იმ კომიტეტს, რომელიც არის ყველა კომიტეტის თავმჯდომარე არის უმრავლესობის წარმომადგენელი და მათ შორის განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარე ქალბატონი ჯაში და ასევე მე თუ არ ვცდები მისი პირველი მოადგილეც ბატონი მარგველაშვილი არიან ქართული ოცნების უმრავლესობის წევრები. გქონდათ თქვენ მათთან შეხვედრები და აი
პროფკავშირებს შეუძლია და ხელი მიგიწვდებათ, რომ ასე ვთქვათ, პოლიტიკურ უმრავლესობის ლიდერებსაც შეხვდეთ. Აი ეს მაინტერესებს. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის და ამ მეტად სენსიტიური თემით დაინტერესების კუთხით. მე მინდა შევახსენო მაყურებელს, რომ 2014 წლიდან მოვითხოვეთ პედაგოგთა საბაზო ხელფასი გაიზარდოს ეტაპობრივად. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია თუ საბაზო ხელფასი გაიზრდება, გახდება ორმაგი, სამმაგი ერთდროულად, მაგრამ ამის შესაძლებლობა ჩვენს ქვეყანას არ აქვს. შესაბამისად, გავითვალისწინეთ ქვეყნის და ბიუჯეტის რეალური შესაძლებლობები და ჩამოვყალიბდით ასეთი ტიპის სქემაზე. პედაგოგთა ხელფასები 3-4 წლის განმავლობაში გაიზარდოს ეტაპობრივად საბაზო ხელფასი, იმ გათვლებით, რომ ის გაუთანაბრდეს საჯარო სექტორში დასაქმებულთა საშუალო ხელფასს. პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ეს მისაღები აღმოჩნდა განათლების სამინისტროსთვის და ხელისუფლებისათვის და განხორციელდა, რა თქმა უნდა, არა ისეთი ფორმით, როგორც ჩვენ მოვითხოვეთ, მაგრამ ნაწილობრივ დაკმაყოფილდა ჩვენი მოთხოვნა 2015-16 აკადემიურ წელს ორჯერ გაიზარდა პედაგოგის საბაზო ხელფასი. ბუნებრივია, ჩვენ გქონდა ჩვენი გარკვეული მოსაზრებები ჯერ კიდევ მაშინ ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, ვინაიდან პედაგოგებმა ვერ მიიღეს დაპირებული გაზრდილი შრომის ანაზღაურება საბიუჯეტო წლის დასაწყისში 2015 წლის 1 იანვრიდან და ეს პროცესი ამ პროცესმა გადაიწია 2015 წლის სექტემბრისათვის, ანუ 8 თვე ვერ მიიღეს ეს დაპირებული გაზრდილი ანაზღაურება, ხოლო 50 ლარიც იყო ჩვენი მოსაზრებით სიმბოლური ზრდა. გამომდინარე აქედან ჩვენ დღის წესრიგიდან არ მოხსენით ეს საკითხი და მთავრობის ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, გავაკრიტიკეთ, მივმართეთ საპარლამენტო უმრავლესობას, ვაწარმოეთ მოლაპარაკებები, მათი მხრიდან იყო სრული მხარდაჭერა და იყო მოლოდინი, რომ ჩვენ შევიტანდით მინიმუმ 30,000 ხელმოწერას და საკანონმდებლო წინადადებას წარუდგენდით პარლამენტს უკვე 2015 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვის პროცესში, დამტკიცებამდე. მაშინაც მოხდა ის, რომ ჩვენ 17,000-მდე ხელმოწერით მივმართეთ მხოლოდ პარლამენტს, იყო გარკვეული ხელის შეშლა, რაღაც ხელოვნური ისეთი ბარიერები პედაგოგთა დაშინება, რომ ხელი არ მოეწერათ ამ სამართლიანი კანონიერი მოთხოვნისათვის. თუმცა რაც მოხდა, ორ ეტაპად მაინც განხორციელდა და რა თქმა უნდა, ეს მაინც წინ გადადგმული ნაბიჯი იყო. ამის შემდეგ შეწყდა საერთოდ საბაზო ხელფასის ზრდასთან დაკავშირებით საუბარი და ჩვენ არ მოხსენით დღის წესრიგიდან რამდენჯერმე მივმართეთ განათლების სამინისტროს. აი დავა კონკრეტულად ქალბატონი მაია რომელ წელს შეწყდა კონკრეტულად საბაზო ხელფასის უკვე 2017 წლის ბიუჯეტში აღარ იქნა გათვალისწინებული ბიუჯეტის პროექტში 2016 წელს. და პროგრამაში რა უწერია ქართულ ოცნებას? პირველად როცა მობრძანდნენ, იქ ეწერათ მაშინ საბაზო ხელფასი 500 ლარი უნდა გამხდარიყო, მაგრამ შემდეგ რა ჩაიწერა? ახლა მოკლედ ჩვენ ვაწარმოეთ მოლაპარაკებები, რამდენიმე წერილით მივმართეთ განათლებისა და მეცნიერების მინისტრს და დიალოგის დროსაც მუდმივად ჩვენი მოთხოვნა იყო ეს და რა თქმა უნდა გამოიკვეთა რაღაც დადებითი ტენდენციები, მქონდა იმის მოლოდინი, რომ პედაგოგთა საბაზო ხელფასის ზრდის საკითხი გადაწყდებოდა, თუმცა ნაცვლად იმისა, რომ უამრავი სხვა პრობლემა გამოსწორდეს, შედეგად მივიღეთ ის, რომ გაიზარდა დანამატები მხოლოდ მენტორი და წამყვანი. კარგი და თქვენ ახსენეთ, მე მინდა ახლა მასწავლებლობას ვიმართო, რომ როგორ შეიძლება ხელფასის მომატებაზე ხალხო აგროვებდეს რომელიმე ორგანიზაცია ასე ვთქვათ ფორმაზე მოაწეროთ ხელი და ამის წინააღმდეგი წახვიდეთ ან არ მოაწეროთ ხელი. მე არ ვიცი, საკუთარი თავისწრები ხართ, კი, მაგრამ ეს წარსულს ჩაბარდა გადატანანა. ეს წარსულს ჩავაბარეთ. კარგი და 30,000 თავისუფალ დემოკრატიულ პროფკავშირს, სადაც აუცილებელია წევრები. კარგი და თავისუფალი პიროვნულად და კარგი, ეს რა იქნება 30,000 რომ მოეწერა ხელი, ან რომ მოაწეროს ხელი. მაშინ რა სიზავს თავრობა? ქონდა დაპირება საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან, რომ ბიუჯეტის პროექტში განხორციელდებოდა ცვლილებები და ისინი მხარს უჭერდნენ პედაგოგებს. ანუ აქ იყო საუბარი იმაზე, რომ ხელფასების ზრდა დაწყებულიყო არა 1 სექტემბრიდან 2015 წლის, არამედ 1 იანვრიდან. და
არა მხოლოდ 50. არა, რომ მოაწეროს ხალხმა ხელი, მაგალითად 30,000-მა და მეტმაც, მაშინ მოუმატებენ ხელფას? ქალბატონ მანანა, უამრავი თუ აქტივობა. პროტესტის სხვა ფორმებია საჭირო. არ გამოვრიცხავთ ჩვენ პროტესტის არც აი, ერთ თქვენ ფორმას, საუბრობთ, რაც კანონით აღიარებულია და კამპანიურ მიდგომებსაც არ უარყოფთ, რა თქმა უნდა. ანუ ვაწარმოოთ კამპანიები და რაც შეიძლება მეტი ადამიანი მონაწილეობდეს ჩვენს აქტივობებში და პროტესტის ყველა ფორმა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ პედაგოგთა სოციალურ-ეკონომიკური პირობები გაუმჯობესდეს. მაგრამ მე ერთიზე მინდა აქცენტი გავაკეთო. არ არის წინააღმდეგი ხელისუფლება ეტაპობრივი ზრდის, საბაზო ხელფასის ეტაპობრივი ზრდის სქემა შემუშავდეს. ამის წინააღმდეგი არ არის, თუმცა ამ ეტაპზე ჯერჯერობით გადაწყვეტილება არ არის მიღებული და ფაქტის ახეზეა. გაიზარდა მენტორი და წამყვანი მასწავლებლის სტატუსის შესაბამისი დანამატები. ჩვენ ვერც ამის წინააღმდეგი ვერ გამოვედით. არა, რა თქმა უნდა. თითო პედაგოგის პირობების გაუმჯობესება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. კი ბატონო, მაგრამ იცით რა, გვაქვს ის ჩვენ განსხვავებული მოსაზრება გვაქვს და ძალიან კატეგორიული. ამ შემთხვევაში თუ მხოლოდ სტატუსის შესაბამისი დანამატები უნდა გაზრდილიყო, რის საფუძველზე არ გაიზარდა უფროსი მასწავლებლის რა თქმა უნდა, არანაირ ლოგიკაში. და რა პასუხი მიიღეთ მაგაზე თვითონ ან პარლამენტში ან საერთოდ თავრობიდან? წინააღმდეგი ვართ მხოლოდ სტატუსის შესაბამისი დანამატების ზრდის, ვინაიდან ჩვენი მოთხოვნა არის ძალიან ცალსახა, ძალიან კაფიო 3-4 წლის განმავლობაში 3-4 წლიანი სქემა შემუშავდეს პედაგოგთა საბაზო ხელფასის ეტაპობრივი ზრდის და ამის პარალელურად დაწესდეს უკვე დანამატების რა თქმა უნდა, ეგ არის ძალიან საქმიანი წინადადება, მაგრამ რას ითხოვთ თქვენ, რას უნდა გაუთანაბრდეს საბაზისო ხელფასი, რამდენი უნდა იყოს მასწავლებლის? მასწავლებლის საბაზო ხელფასი ეტაპობრივი ზრდის შემდგომ უნდა გაუთანაბრდეს საბიუჯეტო სექტორში დასაქმებულთა საშუალო ხელფას, რაც არის 1250 ლარი. ქვეყანაში არსებული საშუალო ხელფასი 970 ლარია. ნუ შესაბამისად, მასწავლებლის საშუალო ხელფასი არ აღემატება 500 ლარს და ჩვენ ვხედავთ, რამდენად ნაკლებია და ბევრად ჩამორჩება პედაგოგის საშუალო ხელფასი. ქვეყანაში არსებულ საშუალო ხელფასაც და მით უმეტეს საბიუჯეტო სექტორში დასაქმებულთა საშუალო ხელფას. გამომდინარე აქედან, ჩვენი მოთხოვნა არის რეალისტური, შესრულებადი, ამის შესაძლებლობა სახელმწიფო ბიუჯეტს აქვს, თავარი არის სურვილი და დროული გადაწყვეტილების მიღება. კარგით, ესე იგი, მე კიდევ ჩვენი რადიო მსმენელებისა და ტელემაყურებლების ასე ვთქვათ, ყურადღების მისაქცევად კვლავ დავაფიქსირებ, რომ 2017 წელს ხელფასები არ გაზრდილა, 2018 წელს ელოდა მთელი სისტემა, რომ ხელფასების მატება იქნებოდა, იმიტომ რომ სქემა ზუსტად იმიტომ შემოიტანეს და დაყვეს მასწავლებლები კატეგორიებად, რომ მას აქვს ასევე ფინანსური დანამატი, ანუ мотиваცია უნდა იყოს, ხო? მაშინ სქემას რა აზრი აქვს, თუ არ იქნება ეს არ აისახება ფინანსებში. და არც ერთ კატეგორიას, ანუ საბაზისო ხელფასი რომ მომატებულიყო პრაქტიკოს მასწავლებელს მომემატებოდა, ხოლო შემდეგი არის უფროსი მასწავლებლის კატეგორია, არ მოემატა და წამყვანი არის 200-ოდე მასწავლებელი და იქ ეხლა ბოლო ახალი წლის ერთი თვით ადრე, ორი თვით ადრე გამოჩნდნენ 9 მენტორი. იცით რა, მოდით დავაკონკრეტოთ. ეს არის, წამით ქალბატონია, ეს არის აბსოლუტურად ძალიან დიდი შეცდომა, რბილად რომ ვთქვათ, და ეს არის დისკრიმინაციული პოლიტიკა, რასაც საქართველოს მთავრობა, როგორც აღმასრულებელი, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლება ატარებს, ეს არის დისკრიმინაცია საქართველოს მასწავლებლობისა. და იცით რა, ალბათ სარჩელით შეიძლება ამასთან დაკავშირებით მომზადდეს, აი როცა თქვენ აბსოლუტურად კარგად ვსვამთ კითხვას, რომ თუ კატეგორიებად დაყავი, არ უმატებ არც ერთ კატეგორიას, არც პრაქტიკოს, არც და თუ კარგით უფროსი მასწავლებელს აქვს ჩაბარებული ყველაფერი, ყველა ის ძირითადი მოთხოვნები დაკმაყოფილებული აქვს სქემისა და წამყვან მასწავლებელს უმატებ, მენტორს უმატებ და უფროს მასწავლებელს რატომ არ უმატებ? გაგვეცით პასუხი. პირდაპირ თუ არა პირდაპირ ხელისუფლებას მიმართავ, ეს არის ადამიანის უფლებების დარღვევა და ეს არის დისკრიმინაცია. გამოარჩიე მცირერიცხოვანი
116 პლუს 9 216 პლუს 9 და 153 პლუს 8 ეს იყო ზუსტად როგორც კი მოვიდა პროექტი ცვლილებების 225 არის ჯამში სულ 225-ზე ამბობენ რომ მომატებულია თუ უფრო ნაკლებია ეგ კიდე უფრო სავალალო შედეგია 153 პლუს 8 და გამოარჩიეთ ორი ასეული მასწავლებელი და არ მოუმატეთ ათასობით მასწავლებელს. ესე იგი სქემა არ სრულდება და უკვე დროა ვიფიქროთ ამ სქემის, ასე ვთქვათ, შეცვლაზე და გადაგდებაზე, ჯერ ისედაც რა უბედურებაა ეს. კარგით, ესე იგი და კიდევ ერთხელ გამოვკვეთოთ ეს საკითხი აინტერესებს ძალიან ბევრს. თქვენ წინააღმდეგი ხართ ისევე როგორც ნებისმიერი არასამთავრობო სექტორის და ყველა და მათ შორის მეც რომ საბაზისო ხელფასის და უნდა მოხდეს და კატეგორიების ანუ სტატუსის პარალელურად სტატუსის დანამატები. დიახ, და ერთი რომ დავაკონკრეტოთ, ქალბატონო მანანა, როდესაც საბაზო ხელფასის დას ვითხოვთ, ამ შემთხვევაში არა მხოლოდ პრაქტიკოს მასწავლებელს ეხება, ეს ეხება 4-ვე კატეგორიის პედაგოგს. ყველა პედაგოგის ხელფასის გამოთვლა ხდება საბაზო ხელფასიდან. ანუ საბაზო ხელფასის და თავისთავად გამოიწვევდა მენტორი და წამყვანი მასწავლებლების ხელფასების ზრდასაც. პარალელურად დაწესდეს სტატუსის შესაბამისი დანამატის. ქალბატონო მაია, შეხვდით ახალ მინისტრს ბატონ ჩხენკელს, გააცანით თქვენი პოზიცია და რამდენად მისაღები აღმოჩნდა, ან რა შეპირება იყო, ან როგორ დიახ, ბატონ მიხეილ ჩხენკელს შევხვდი, ჩვენ გქონდა საკმაოდ ხანგრძლივი და საინტერესო საუბარი. როცა ეს გადაწყვეტილება მიიღო პარლამენტმა თუ არა, მანამდე იყო ეს, ანუ შევხვდი და ვისაუბრეთ ბიუჯეტის. ამ წელს გულწრფელად რომ გითხრათ, მე მოლოდინი არ მქონდა ხელფასების ზრდის, ჩვენ ვიცოდით რა მოცემულობის წინა შევიდექით, ხომ, ამიტომ არ ველოდებოდით არც იმას, მხოლოდ ორი კატეგორიის პედაგოგის სტატუსის დანამატი თუ გაიზრდებოდა. ანუ ჩვენი ხედვა გავაცანი ბატონ მინისტრს, რომელიც დაეთანხმა ამას, მისთვის მისაღები აღმოჩნდა ეს ჩვენი ხედვა და მე ახლა ვიტოვებ იმედს, რომ შემდგომში მაინც იქნას გათვალისწინებული, თუმცა ჩვენ აქტივობებს განვახორციელებთ ამ მოთხოვნას, მოლოდინის რეჟიმში არ გადავალთ, ამ მოთხოვნას ხშირად გაუმეორებთ ხელისუფლებას. ანუ მისთვის მისაღებია ეს 3-დან 4 წლიანი ეტაპობრივი ზრდა საბაზო ხელფასის. დიახ, მისთვის მისაღებია. და თუ გაქვთ ინფორმაცია, ან რა შეგპირდათ, ან რა ინფორმაციას ფლობს თვითონ მინისტრია ახლა საუბარი, რომელი წლიდან მოხდება მასწავლებელთა ხელფასების მომატება? ეს უნდა მოხდეს აუცილებლად, გათვალისწინებული უნდა იქნას უკვე 2019 წლის ბიუჯეტში. 2019 წლის. უბრალოდ, იცით, 2017-18 მე ვთვლი, რომ არის სრული ჩავარდნა და მასწავლებლები თავიანთი მძიმე სოციალურ-ეკონომიკური პირობების წინაშე დარჩნენ ისევ პირისპირ. და ამ 2 წელიწადს და 2019 წლის ბიუჯეტის პროექტში უნდა იქნას გათვალისწინებული. და აი პროტესტზე ვსაუბრობდით ჩვენ და ისევ მიუტრიალდეთ ამას. ეს პროტესტის სხვადასხვა ფორმები და რაღაც შესაძლებლობები წელს უნდა გამოიყენოთ თქვენ იმისათვის რომ კიდევ 2019 წელს ჩვენ ნამდვილად დაელოდებით. არა, ჩვენ რა თქმა უნდა დაველოდებით, მაგრამ 2019 წელს ვეღარ დაველოდებით, ჩვენ 2019 წლის ბიუჯეტის შემუშავების პროექტში უკვე აქტიურად ჩავერთვებით ამ მოთხოვნით. ანუ ჩაერთვებით, მაგრამ პროტესტის ფორმები იქნება? ნახოთ როგორი შედეგები გვექნება ჩვენი გააქტიურების და ჩართულობის შედეგად. ნახოთ. ეს არის როდიდან იწყება ბიუჯეტის პროექტზე მუშაობა? წესით ბიუჯეტის პროექტზე მუშაობა იწყება მე თუ არ მეშლება გაზაფხულზე, მარტში თუ აპრილში. ხო, ესე იგი შემოდგომა უფრო აქტიურია. შემდეგ მოდის ზაფხული, ასე ვთქვათ და შემოდგომაზე უკვე ცნობილი ხდება ბიუჯეტის ძირითადი მიმართულებები. ხო, მაგრამ ხანმოკლე იქნება ეს პროტესტი და ხელისუფლებას უნდა შეექმნას ხანგრძლივი დისკომფორტი უნდა იგრძნოთ თქვენ ბატონებო იმისათვის რომ მასწავლებლებს ხელფასები აუცილებლად უნდა მოუმატოთ. ეს არის უზნეობა. საერთოდ მე ყველას მიმართავ, მარტო ხელისუფლებას არა, მთელ საზოგადოებას ხალხო. ის რა ქვეყანაა, რომელსაც თქვენ მასწავლებელი არ ყავს დაკმაყოფილებული თქვენი შვილების
ხელფასების ისა რა ქვია ეს საზოგადოებამაც უნდა თქვას და საზოგადოებრივი აზრი უნდა მომწიფდეს ერთხელ და სამუდამოდ რომ მინიმალური ხელფასი ქონდეს მასწავლებელს ისეთი რომ იარსებოს რა უბედურებაა ეს ესე იგი ორჯერ მეტი ხელფასია ესე იგი 970 ლარია დაფიქსირებული და მასწავლებლის მინიმალური ხელფასი 500 ლარია დაფიქსირებული ორჯერ მეტია თითქმის და რაც შეეხება საბიუჯეტოზე ხო არ გვაქვს ლაპარაკი 1250 და საერთოდ რამდენ პრემიერს იწერენ და რა უბედურებაა ეს რატომ არ ფიქრობთ თქვენი შვილების მასწავლებლებზე რატომ არ ფიქრობთ იმ ფენაზე რომელიც საქართველოს მომავალს ასე ვთქვათ ზრდის და ჭედავს რატომ არ ფიქრობთ რა საზოგადოებაა ის ან რა სახელმწიფოა რა უბედურებაა ეს როდის დადგება ეს ჩვენი მოქალაქეობა როდის ავა მოქალაქეობრივი პოზიცია იმ დონემდე რომ თელმა საზოგადოებამ და იმ საბიუჯეტო პროცესში და იმ ბიუჯეტის ფორმირებაში ვინც ხართ ჩართულები ფინანსთა სამინისტროს და მთავრობას და საკანონმდებლო ხელისუფლებას მიმართავ მე მაგრამ მე შევეხე რომ რასია დაწერილი ქართული ოცნებაში და ვინ არიან იქ მე მიმაჩი აღშფოთებული ვარ მე იმ პარლამენტარებით მაინც და მაინც რატო უნდა იყოს 40-მდე მილიონერი ისა რა ქვია მილიონერთა კლუბია საქართველოს პარლამენტი მაგრამ ამაში ყველაფერში საზოგადოებაა დამნაშავე იმიტომ რომ თქვენ ირჩევთ ბატონებო იმ ხალხს რომელიც ჩვენ და თქვენ არ მოგემსახურებათ კარგით ეხლა 3 წუთი დაგვჭირდა ჩვენ პირველი ნაწილის დასრულებამდე და მეორე ნაწილში ვისაუბრებთ გამოვყოთ ასე პედაგოგები და სქემა როგორ მუშაობს სქემა მე კონკრეტულად იქნება კითხვები ეხლა ძალიან მოკლედ გითხარით მოვასწრებ მე გარკვეული ხედვა მაქვს არა მე იქნება ცალ-ცალკე კითხვები მაგრამ აი გლობალურად რო შეგვიფასოთ როგორ მუშაობს სქემა ბევრი ვიფიქრე რა არის სისტემის განვითარების ერთ-ერთი მწვავე პრობლემა და მივედი ერთ დასკვნამდე არ არსებობს განათლების სისტემაში არ არის შექმნილი მდგრადი განვითარებისა და განვითარების შესაძლებლობები, ანუ მუშაობისთვის სტაბილური გარემო. რამ გამოიწვია ეს? ალბათ ყველა დამეთანხმება, უკანასკნელ 5 წელიწადში უკვე მეოთხე მინისტრი ყავს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს. შესაბამისად, მე არ მეპარება ეჭვი. ერთი დაგვჭირ რაღაც აზრით რომ დაასრულოთ და მერე გავაგრძელებთ. ხო, ერთი სიტყვით ეჭვგარეშეა რომ ყველა მინისტრი ცდილობდა და ცდილობს თავისი გულწრფელი წვლილი შეიტანოს სისტემის განვითარებაში, მაგრამ სახეზე გვაქვს ესეთი მოცემულობა. ქვეყანაში არ არსებობს აპრობირებული ეროვნული სასწავლო გეგმა, არ არსებობს ასევე აპრობირებული კარგად შემუშავებული სტრატეგია. გამომდინარე აქედან მინისტრის ცვლილებები უკვე უარყოფითად მოქმედებს სისტემის არ არსებობს ეროვნული მიზნები, ანუ ხალხის გასაგონად თუ ვიტყვით მარტივი დოქტრინა განათლების. დიახ. ეხლა რა ხდება? ანუ წინა პლანზე წამოვა ერთი პრობლემა, შეიცვლება მინისტრი, ეს პრობლემა ხდება არააქტუალური და მერე უკვე ახალი პრობლემა მოდის წინა პლანზე. გამომდინარე აქედან ვერც ერთი პრობლემის გადაწყვეტა სრულყოფილად ვერ მოხერხდა. ვერ მოხერხდა და მაგრამ მაინც პირდაპირ უნდა გამცეთ თქვენ მეორე ნაწილში პასუხი როგორ მუშაობს სქემა. სქემა მუშაობს შეფერხებით და მე მეც განმოვითარებ ჩემას და თქვენც ალბათ და მრავალი კითხვა გვაქვს ამასთან დაკავშირებით ჩანიშნული და შევეცდებით რომ დარჩენილ დროში უპასუხოთ პატივცემულო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო იმ კითხვებს რომელიც თქვენ გაინტერესებთ და გაღელვებთ ასე რიგად და რაც სასარგებლო იქნება ქვეყნისთვის ასე ვთქვათ იმ რეკომენდაციებსა და ჩვენს აზრებსაც მოგახსენებთ ქალბატონი მაია და მე. დროებით გემშვიდობებით არ გადართოთ, გვისმინეთ და გვიყურეთ ტელეკომპანია ობიექტივს და 5 წუთში დაუბრუნდებით ეთერში, ეხლა იქნება სარეკლამო ჭრა. სტუდიაში ვართ მანა ნიკოლაიშვილი განათლების რეფორმის კვალდაკვალ და ჩვენი სტუმარია ქალბატონი მაია კობახიძე. ჩვენი თემაა პედაგოგთა სქემა, ხელფასები და პროფკავშირების პოზიცია.
მოგესალმებით პატრიცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია 6-9 და ისევ ვაგრძელებთ ჩვენ გადაცემას, ჩემს საავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალ და კვალ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის პედაგოგთა სქემა, ხელფასები და პროფკავშირების პოზიცია. გადაცემის სტუმარი ბრძანდება ქალბატონი მაია კობახიძე, საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირების პრეზიდენტი. ჩვენ ვისაუბრეთ პირველ ნაწილში ხელფასების პოლიტიკასთან დაკავშირებით, როგორც მთავრობისა და პარლამენტის მხრიდან, ასევე პროფკავშირების პოზიცია, მინისტრთან შეხვედრის, ასე ვთქვათ, შინაარზე და შედეგებზე და ჩვენ გადავედით ახლა ძალიან მნიშვნელოვან ნაწილზე, რომელიც თქვენ ასევე ძალიან გაინტერესებთ და მტკივნეული საკითხებია, ეს არის პედაგოგები და სქემა და საუბარია აი ამ სქემასთან დაკავშირებით. ქალბატონო მაია, ფერხდება მთელი რიგი ღონისძიებების სქემის მიხედვით, ეს თქვენ ციცით და მეც ვიცი და რა ვიცი, რომ იტყვიან თელმა ქვეყანამ ვიცით. რა არის ეს საკითხები და აი რა საკითხებია ფერხდება? მასწავლებლები ამბობენ, რომ აი ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, მაგრამ ასე ვთქვათ, შეფასებები იგვიანებს და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, იგვიანებს მთელი წლით. ერთი წელი ჭირდება იმისათვის, რომ ეს პატრიცემული სქემა რაც თვითონ მოიწოდეს და ჩვენ კი უკრიტიკებდით ამ სქემას. ერთი წელი გჭირდებათ ბატონებო კონკრეტულად მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრს ვეკითხები იმისათვის, რომ მასწავლებლის მიერ ატვირთული მასალები, ნაშრომი, ნაღვაწი წაიკითხოთ და პასუხი დაუბრუნოთ გონივრულ ვადაში და ეს უნდა აღემატებოდეს ყოველგვარი აი ადმინისტრაციულ კოდექსს რომ მიმართოთ თუ რა ვიცი შრომის კანონთა კოდექსს ერთ თვეზე ხანგრძლივი არაფერი არ არის ან 10 დღეში უნდა გაცე პასუხი ან კარგი ავიღოთ უსაშველოდ ნახევარი თვე და იმაზე ყველაზე გრძელი ვადა არის ერთი თვე ამაზე მეტი არ არსებობს ლოდინი რომ რაღაცას როცა ჩააბარებ ადამიანი განცხადება იქნება თუ რაც იქნება ძალიან რთული საქმეებიც კი უნდა მოესწროს სახელმწიფო ვალდებულია, ამიტომ ხართ დაქირავებული და ამიტომ გიხდიან ხელფასებს. არ აქვს მაგას მნიშვნელობა, რომელ დარგშიც არ უნდა მოღვაწეოდეს, ერთი თვის ვადაში ყველაზე რთული საქმეებიც კი უნდა გაირჩეს. რა სიტყვით თქვენ ამის შესახებ? მე აუცილებლად დავასრულებ ჩემს აზრს სუორიოდე წინადადებით და გავაგრძელოთ ყველა იმ ნაკლოვანებაზე საუბარი, რაც არსებობს დღეს. ერთი სიტყვით დაწყებული საკითხები ფერხდება, არ მიდის ბოლომდე და ეს გამოწვეულია მინისტრთა ცვლილებებით. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცნენ პედაგოგები? თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ 25 წლის განმავლობაში მასწავლებლებს უწევთ მუშაობის წარმართვა მძიმე რეფორმების და მუდმივი რეფორმების წნეხის ქვეშ, ასევე ინტენსიურად იცვლება მათ წინაშე მოთხოვნები ბოლო 5 წლის განმავლობაშიც, ასეთ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ დასახული მიზნების მიღწევაში იქნება აუცილებლად შეფერხებები და არის კიდევ. ქალბატონო მაია, ეთერში ზარია, შემოვიყვანოთ თორემ გაითიშება მე. დიახ, გისმენთ ეთერში ბრძანდებით? გამარჯობა, ქალბატონო მანანა, ძალიან მიხარია, რომ ბაღის ხელფასებს შეეხეთ და განსაკუთრებით მინდა გამოყო ბაღის აღზრდელების ხელფასები. რაცოდავი ხელფასი აქვს ბაღის აღზრდელებს 176 ლარი, 200, 220, 300. როგორ უნდა ვიარსებოთ ბაღის აღზრდებლებმა ამიხსენით? თორდინავა რო იყო ხელმძღვანელი განაცხადა, რომ 2017 წელს მოემატებოდათ ხელფასები. ჩამთავრდა 2017 წელი, შეიცვალა ხელისუფლება, 2018-ში 176 ლარით უნდა ვიარსებოთ. პენსიონერზე დაბალი ხელფასი შეიძლება კონდეს ადამიანს, რომელიც 30 ბავშვს უვლის და 35-ს. დიდი მადლობა ქალბატონო, მე ჩანიშნული მაქვს, რომ ბაღებთან დაკავშირებით არა მარტო ეს პრობლემა კი ხელფასებთან დაკავშირებით რაღაც საგანგაშო მდგომარეობა აქაც და ასევე სხვა საკითხებთან დაკავშირებით კიდევ რაც ბაღებს უკავშირდება მოვიწვიო მე ახალი ხელმძღვანელობა და შევეცდები რომ მოვიყვანო ეს ახალი ხელმძღვანელობა. დიახ, თქვენც დამედასტურეთ ქალბატონო მაია რომ ფერხდება ეს საკითხები სქემასთან დაკავშირებით და იცით რა მაინტერესებს? მე ხომ არ იტყვიან იმას რომ ეს მასწავლებლის პროფესიული განვითარების ცენტრი ხო არ დაწერს მე საბოლოო დასკვნას ან რაღაცას მიაწოდებს შესაბამის სამინისტროს, ასევე აღმასრულებელ ხელისუფლებას, ასევე
ცნობად იქნება მიღებული პარლამენტში, რომ საქართველოს მასწავლებლებმა ვერ შეძლო მათზე სქემით გათვალისწინებული დავალებების და ღონისძიებების შესრულება და ამიტომ უკვე აქტიურად კულუარებში, რაღა კულუარებში გამოიტანეს და წერენ, რომ ბატონებო, მასწავლებლის პროფესიული განვითარების ცენტრს მივმართავ მე. თქვენგან, არ ვიცი მე ვისგან კონკრეტულად წამოვიდა ის, რომ საბუნებისმეტყველოს და ზუსტი მეცნიერებების, ანუ მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებების, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგიის მასწავლებლებს მოუწოდებთ, რომ დატოვეთ სამსახურიო, ჯერ აღზარდეთო ახალი კადრებიო, მერე დატოვეთო სამსახურები და წაბრძანდითო. ჯერ ერთი რა კრიტერიუმები დაარჩიეს ეს მასწავლებლები და იმიტომ აკეთებთ ისეთ ტესტებს ჩამჭრელს წლების განმავლობაში, რომ გინდათ რომ მათემატიკოსებიდან და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებიდან დაიწყოთ მასწავლებელთა კორპუსის შეცვლა. ეს ალბათ თქვენამდეც მოვალ და ალბათ პირდაპირ შევეცდები, რომ თქვენგან მივიღო პასუხები, მაგრამ აი ქალბატონია, ხომ არ ვივარაუდოთ ჩვენ. ვივარაუდოთ კი და თვითონ დაამტკიცეს ეს, რომ უნდათ უკვე მასწავლებელთა კორპუსის შეცვლა და იმიტომ ხო არ აყოვნებენ ამას, რომ მე აი თქვა მასწავლებლებზე, რომ აი ქონდათ დავალებები და ვერ შეასრულეს. დავიწყოთ იმით, რომ მასწავლებლებს უნდა მიეცეთ სტაბილური მუშაობის და პროფესიული განვითარების შესაძლებლობა. ეს ერთი. ძალიან დიდ პრობლემებს ხედავთ ჩვენ, მაგალითად, მიღებული გადაწყვეტილებების შესრულების საკითხშიც. პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალმა პროფკავშირმა მხარი დავუჭირეთ ახალ სქემას, გამომდინარე იქედან, რომ ძველი პროფესიული განვითარების სქემა აუცილებლად უნდა შეცვლილიყო და უნდა განსაზღვრულიყო კარიერული წინსვლის გარკვეული პროცედურებიც და ასევე გაუმჯობესებულიყო უნდა პედაგოგთა პროფესიული განვითარება. მაგრამ რა მდგომარეობა არის დღეს? მაგალითად 2016 წელს გამოცხადდა სტატისტიკა, რომ 7000-მა პედაგოგმა, პრაქტიკოსმა პედაგოგმა ჩააბარა საგნობრივი გამოცდა და მასწავლებლის სახლი შეძლებს მხოლოდ 2500 პედაგოგის გადამზადებას უკვე პროფესიულ უნარებში. ეს კი არის მეორე სავალდებულო აქტივობა პროფესიული უნარჩვევების ტრენინგ სემინარების გავლა პრაქტიკოსი მასწავლებლისთვის და ამაზე არის დამოკიდებული ასევე კრედიტქულების მინიჭება, შემდეგ კი უკვე უფროსი მასწავლებლის სტატუსის მიღება. ასევე უფროსი მასწავლებლის სტატუსის მოსაპოვებლად არსებობს მეორე გზა. ხო, აქ მე მთავარის გამომჩა. ესე იგი 7000 პედაგოგიდან თუ მხოლოდ 2500 გაიგლის პროფესიულ უნარჩვევებში კი ბატონო გადამზადებას. რა კრიტერიუმებით შეირჩა ეს 2500 პედაგოგი 7000-დან, ან როგორ მოიქცეს 4500 დანარჩენი 4500 მასწავლებელი, უნდა იყოს მოლოდინის რეჟიმში? ხო, ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან არაობიექტური, უსამართლო მიდგომა. უკვე 2 წელია ეს ისმის და ჯეჯელავამ თქვა, რომ მე რო ფული მქონდესო და ეს ღიად თქვა ჯეჯელავამ და ალბათ არ ესეამონა კიდევაც ხელისუფლებას მე გავიგე კულუარებში, რომ რატო თქვა გამოსაჩაბარებული მასწავლებლები რომ პროფესიულ უნარებში გადაემზადებინათ და კიდევ ამათ ხომ არ გაუვლიათ ეთერში ზარია და მე გავაგრძელოთ მაგაზე საუბარი. დიახ, გისმენთ? ალო, გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. მოგესალმებით თქვენ გადაცემას. ქალბატონო. დიახ. ამ საქართველოს ყველაფერი ახლა გამოჩნდა, ყველაფერი გაჭირვება. გასაგებია, არც ასულთავრობა აკეთებს, არც ჩვენი მთავრობა. ერთი გამაგებინოთ, ეს ყველაფერი წყლის ნაკლა, მაგათ არაფერი არის, ეს არ თქვენი ლაპარაკი, არ ხალხის საუბარი, არავისი, ქალბატონო. და პედაგოგოსო დაბალ ხელოსი აქვს, პენსიონერს ვარი არ უმატეს, ფიქრობენ თავიანთ ხელგასობის მომატებაზე. არაცხონიათ ამ მთავრობას ამდენი ლაპარაკი, ამდენისა უნამუსები არიან, აგდნენ და თუ არ შეუძლიათ მუშაობა გადადგნენ. კარგით, ქალბატონო. ეთყობა ქალბატონი არის პენსიონერი, არც ერთი ლარი არ მოგვიმატეს პენსიაზეო და არიან აღშფოთებული. საერთოდ ხელისუფლებას მინდა ასეთი ერთი მეგობრული რჩევა და რეკომენდაცია მივცე ახლა ამ ტელეეთერის საშუალებით.
ხალხნო აუცილებელია ხელისუფლებაში როცა ხარ სიმბოლურად დიახ დავეთანხმები იმ მსმენელს 1 ლარიც რომ მოუმატოთ 5-10 ლარიც ყოველწლიურად ეს იქნება პენსია თუ ეს იქნება იგივე მასწავლებლის ხელფასი თუ რაც ესეც კი არის დადებითი მოვლენა არ შეიძლება გაყინო 1 წელიწადს არ მოუმატო 2-3 და მერე დაუშვათ უფრო მეტი მოუმატო ეს არ არის აუცილებლად უნდა მოხდეს 10 ან 5%-ით ხელფასებისა და პენსიების მატება. დიახ, ქალბატონო მაია, გამოვკვეთოთ ჩვენ, აი იმაზე ვსაუბრობდით, 7000 პედაგოგი, რომელიც უნდა გადაემზადებინა ხელისუფლებას პროფესიულ უნარებში. და ჯეჯელაბამ განაცხადა, რომ ამისი ფული არ გაგვაჩნიაო. და 2500 იქნა გამოყოფილი, როგორც თქვენ ამბობთ, 2500 და რა კრიტერიუმებით შეირჩა ეს აბსოლუტურად მართებული კითხვებია ეს, მაგრამ თქვენ თუ გაქვთ ცნობა, ეს მასწავლებლები გადაამზადეს? ანუ გაიარა? თუ ისე მე დღესაც ისე რიგში არიან? ჩვენ გვაქვს ინტენსიური შეხვედრები დაემატებოდა კიდევ არა მხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებში და ძალიან ბევრმა პედაგოგმა იგივე განაცხადა, რომ დარეგისტრირდნენ პროფესიული უნარჩვევების ტრენინგებზე, მაგრამ ისინი არ გამოიძახეს. თუმცა ეს ტრენინგები რომ დაიწყო, მათ აქვთ ეს ინფორმაცია, მათი კოლეგები ამ ტრენინგებში ჩაერთვნენ. ხომ, ეხლა ამ შემთხვევაში ეს არის მასწავლებლის სავალდებულო აქტივობა და რადგან დაუწესა სქემამ ეს აქტივობა აუცილებელია ხელი შეუწყონ კიდევ. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოდის, რომ მთლიანად საფრთხეში ვარდება მასწავლებლის საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის პროცესი, რაც მასწავლებელს დაუკარგავს ყოველგვარ მოტივაციას და რა თქმა უნდა, სტიმულს იზრუნოს თვითგანვითარებისათვის. არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, მაგალითად, ამ სქემის მიხედვით პრაქტიკოსმა მასწავლებელმა რომ მოიპოვოს უფროსი მასწავლებლის სტატუსი ვალდებული არის, მეორე გზა არსებობს ამ უფროსი მასწავლებლის სტატუსის მინიჭების, ვალდებული არის, რომ მან დაადასტუროს კომპეტენცია საგნობრივი და პროფესიული და თითოეულ მათგანში მიიღოს 10 კრედიტქულა. ასეთ შემთხვევაში ეს პედაგოგი გახდება უფროსი მასწავლებელი. მე აქ ვსვავ კიდევ ერთ კითხვას. დაპირება იყო, რომ წელიწადში 2 ჯერ უნდა გამოცხადებულიყო გამოცდები. რატომ არ გამოცხადდა საგნობრივი და პროფესიული უნარჩვევების გამოცდა ამ ზამთარში? რა ხდება? რატომ არ ცხადდება გამოცდები? და წელიწადში ერთხელ თუ ჩატარდება გამოცდები, მით უმეტეს ასეთი ხელოვნურად შექმნილი ბარიერების ფონზე, ბუნებრივია მასწავლებლები ამ აქტივობებს ვერ განახორციელებენ და ეს არ იქნება მათი დანაშაული. აჰა, ესე იგი, ესეც ჩავთვალოთ, ასე ვთქვათ, გავხსნათ ერთი ყურება და შეფერხების არის და გეთანხმებით და კი ბატონო, შეფერხებები და ბოლოს ეს შეფერხებები მაგას პატარა ბავშვიც მიხვდება, რას ემსახურება იმისათვის, რომ არ მოემატოთ ხელფასები, მაგრამ ხელისუფლებამ სულაც არ შეწუხდა, სულაც არ მოიხადა ბოდიში, სულაც არ თქვა, რომ ეს არის დისკრიმინაცია ბოდიში ან რაღაცა აუცილებლობით არის ეს გამოწეული, არ მოუმატეს და მორჩა. არც კი გამოსულად ვინმე და არაფერი არ უთქვა. ეხლა რამდენი სტატუსის გარეშე პედაგოგი გვყავს სკოლებში? ანუ 1427 სტატუსის გარეშე მოქმედია და აქ რა პრობლემები არის? ბოლო პერიოდში გამოიკვეთა ამ ზაფხულზე უკვე ასეთი რამ. პედაგოგმა, რომელმაც მოითხოვა ჩაებარებინა საგნობრივი და პროფესიული უნარჩვევების ორივე გამოცდა და ორივე გამოცდაზე დარეგისტრირდა, მიიღო პასუხი, რომ ის დაშვებულია საგნობრივ გამოცდაზე, მაგრამ ვერ დაიშვება პროფესიული უნარების გამოცდაზე, რომ დაადასტუროს პროფესიული კომპეტენცია და შესაბამისად ამ ორი გამოცდით თუ მიიღებდა 10 კრედიტს, ის უკვე გახდებოდა უფროსი მასწავლებელი. ხომ, მიიღო უარი. რა თქმა უნდა, შევისწავლეთ ეს საკითხი, საიდან გამომდინარეობდა ეს უარი და აღმოჩნდა, რომ მასწავლებელს დიპლომში უწერია მათემატიკოსი და არა პედაგოგი. და მას არ აქვს უფლება პროფესიული უნარჩვევების გამოცდაზე გასვლის. მან უნდა გაიაროს 60 კრედიტიანი პროგრამა. 60 კრედიტიანი პროგრამის გავლაზე დათანხმდა ეს პედაგოგი, თუმცა ძალიან აღელვებული და შეძრწუნებული იყო, მაგრამ მასწავლებელი ცხოვრობს ხარაგაულის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში.
და გაირკვა ისიც, რომ 60 კრედიტიანი პროგრამა წლის განმავლობაში, კი ბატონო, ხორციელდება ქუთაისში და პედაგოგმა ახლა ასწავლოს, დაგეგმოს თავისი ყოველი დღე საგაკვეთილო პროცესი წარმართოს და წავიდეს ქუთაისში. ხო, თუ ვიცით მაგალითად როგორი ჩიხია ხარაგაული და როგორი რთულია ხარაგაულიდან გადაადგილება ქუთაისში. ხაბატონმაია ზარია ისევ ეთერში შემოვიყვანოთ. დია გისმენთ? ალო. გისმენთ? ალო. გისმენთ? გამარჯობათ ხალბატონო მანანა. გამარჯობათ. თქვენ სიტყვაზე ვრეკავ ახლა მე. ასეთი კითხვა დასვით ის რომ საზოგადოება თუ თქვენი შვილების პედაგოგები არ იქნებიან დაკმაყოფილებული ხელფასებით. აი თქვენ სიტყვაზე ვრეკავ ახლა მე. რა დააშავეს იმ პედაგოგებმა, ვინც თქვენ გასწავლათ უსწავლოს და აი მათ გოგონა როზის მაგათ და კიდე იმ პარლამენტარეს. იმ პედაგოგებმა რა დააშავეს იმ საუკუნეში რომ მოღვაწეობდნენ და დღეს მხოლოდ 180 ლარი აქვს პენსია და არ უმატებს. წეგან თქვენ კი ბრძანეთ რომ 1 ლარი მაინც რომ მოემატებინათ. 5 წელია ველოდებით და არანაირი მომატება. ეს ერთი. მეორე შეკითხვა მაქვს. სერტიფიკატისა და ლიცენზიის მქონე პედაგოგს ერთდროულად აქვს სერტიფიკატიც მიღებული და ლიცენზია. მოემატება თუ არა ხელფასი? და მესამე ძალიან გთხოვთ, თქვენ ძალიან აქტიური ბრძანდებით ხოლმე შაბათს გიყურებთ და მინდა რომ რამენაირად განიხილოთ რა საჭირო 12 წლიანი სწავლება. განა თქვენ რომ 10 კლასი დაამთავრეთ რა უცნობები ხართ? კარგით ხალბატონო, კარგით, დიდი მადლობა. ზუსტად სანამ თქვენ შემობრძანდებოდით ეთერში ალბათ ემზადებოდით დასარეკა და არ მოგისმენიათ, მე ზუსტად აღვნიშნე და მიუმართე ხელისუფლებას, რომ აუცილებლად პენსიონერებს უნდა მიუმატონ ხელფასი და მათ შორის პენსიაში გასულ პედაგოგებს, საერთოდ პედაგოგს უნდა მიეცეს რაღაც კიდევ პენსიაზე, რაც იქნება საბაზო პენსია ქვეყანაში, შინაგან საქმეთა სამინისტროს ვეტერანებს და წარმომადგენლებზე იმას ხო აქვთ განსხვავებული პენსია. ასევე უნდა კონდეს ეს არის ძალიან მძიმე სამუშაო. გეთანხმებით, რაც შეეხება სერტიფიცირებულ მასწავლებელს, მაგაზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ ხელფასები, რა თქმა უნდა მოემატოს და არ უმატებს ხელისუფლება და 12 წლიან სწავლებასთან დაკავშირებით კი ბატონო მაგრამ ევროკავშირისკენ მივდივართ ჩვენ და იქ არის ესეთი ციკლები, რომ აუცილებლად უნდა იყოს და ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით 12 წლიანი სწავლება უნდა იყოს, მაგრამ გეთანხმებით, რაღაცნაირად სხვაგვარად შეიძლება ამ 12 კლასი არ იყოს და ალბათ 0 კლასია შემოსაღები, მაინც 12 წელი იქნება სწავლება. თუმცა მე მიმაჩნია, რომ 10 წელიწადში შეიძლება სკოლა დაამთავროს და მოესწროს ეს ყველაფერი. დიახ, ხალბატონო მაია, არიან თუ არა მასწავლებლები, მე მყავდა აქ ექსპერტი მოწვეული გასულ სეზონზე და ხელფასებთან დაკავშირებით ვისაუბრეთ იმ საქართველოს მეცნიერებისა და მინისტრის ბრძანებასთან დაკავშირებით და ცვლილებები შევიდა, არასრული განაკვეთი როცა აქვს მასწავლებლებს, მათ ეძლევათ და ხელფასზე დანამატები. და პირველ რიგში ეძლევა ინგლისურის მასწავლებელს, მაგრამ არ ეძლევა საბუნებისმეტყველო, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგიის მასწავლებელს და ასევე საზოგადოებრივი მეცნიერებების და რა არის ეს, არის თუ არა დისკრიმინაცია? ან გამოსწორდა თუ არა ეს ასე ვთქვათ დისკრიმინაციული ნორმა? კი ბატონო, მე თან მაქვს 2016 წელს ივნისში განათლების სამინისტროში გაგზავნილი წერილი სწორედ ამ მოთხოვნით. ეს არის განათლებისა და მეცნიერების მინისტრის 126 დროპ N ბრძანების მოთხოვნების მიხედვით, ანუ განსაზღვრულია, რომ უცხო ენის მასწავლებელს მიეცემა სქემით განსაზღვრული შესაბამისი სტატუსის დანამატის სრული ოდენობა. იმ შემთხვევაში, თუ სკოლას არ აქვს ამ საგანში საკმარისი საათების რაოდენობა, მაგრამ საბუნებისმეტყველო ზოგად
საზოგადოებრივი მეცნიერებების პედაგოგები უკვე ამ შემთხვევაში არიან ძალიან უსამართლო დისკრიმინაციულ პირობებში. ჩვენ რა თქმა უნდა მოვითხოვეთ რომ შესულიყო დამატებით ნორმა, რომლის მიხედვით განისაზღვრება ზოგადად ყველა მასწავლებლისთვის, ყველა საგნის შემთხვევაში, თუ სკოლას არ აქვს საკმარისი სრული დატვირთვის შესაბამისი საათები, მაშინ მასწავლებელს დანამატი სტატუსის უნდა მიეცეს სრულად. ჩვენ ამაზე მივიღეთ თანხმობა, დეკემბრის თვეში უკვე პროექტი შემუშავდა 2017 წლის დეკემბერში 126 დროფენ ბრძანებაში უნდა განხორციელებულიყო ცვლილებები, მაგრამ ჯერჯერობით ესეც შეჩერებულია და ვართ მოლოდინის რეჟიმში. კარგი, 3 წუთი დაგვრჩა ქალბატონმა და აუცილებლად უნდა მოვასწროთ რამდენიმე მნიშვნელოვანი კითხვა. ახალი ეროვნული სასწავლო გეგმა გამოვიდა 1-6-ზე, უნდა დანერგილიყო წელს, მაგრამ ნუ დაგვიანდა სახელმძღვანელოები და ის. ეს უკვე დამტკიცებულია, განხილულია და მაგრამ არის ასევე ეხლა ამ დღეებში გამოვიდა მე-7-მე-9 კლასების საბაზო სკოლის, აი 2-20 სიტყვით ვთქვათ ეს რომ მე კიდევ სხვა რაღაცები. ჯერჯერობით არ ვარ დეტალურად საქმის კურსში, მაგრამ მაქვს ინფორმაცია, რომ მიმდინარეობს ეროვნულ სასწავლო გეგმაში ცვლილებები, ამაზე მუშაობენ და ჩემთვის პირადად საგანგაშო აღმოჩნდა ის ინფორმაცია, რომ თითქოს და სკოლაში სავალდებულო სწავლებად უნდა დარჩეს 1 უცხო ენა. და ამ შემთხვევაში ვსვავ კითხვას. თუ ევროპისკენ მივდივართ, იქ 2 უცხო ენა ისწავლება. რა კვლევებს ემყარება ეს გადაწყვეტილება, ან როგორ ფიქრობენ, რა ბედი ელოდებათ მაგალითად რუსული ენის მასწავლებლებს, ხო სხვა უცხო ენის პედაგოგებს, მათ შორის, რა თქმა უნდა, ფრანგულიც და გერმანულიც მათ შორის არის. კიდევ ერთი ძალიან საგანგაშოა ჩემთვის ის ინფორმაცია, აქაც მე დეტალები ჯერჯერობით გასარკვევი მაქვს, ხომ თითქოს და უნდა მიიღონ გადაწყვეტილება სასკოლო საატესტატო გამოცდებზე საგნების რაოდენობის შემცირებასთან დაკავშირებით. ხო, რას მოგცემს ეს შედეგად და აქცევს სკოლას იმ საგნების შემცირება რომ უნდა რომელი საგნებით შემცირდება ალბათ სავარაუდოდ საბუნებისმეტყველო საგნების ისედაც უარყოფა წლების განმავლობაში მიმდინარეობდა და როგორც იქნა მოწესრიგდა ეს საკითხი ჩვენ კარგად გვახსოვს არჩევითი საგნები იყო რამაც გაანადგურა სკოლებში ეს საგნები ხო ამ შემთხვევაში რას მივიღებთ შედეგად რომ საბუნებისმეტყველო საგნების სწავლებას მოსწავლეები უბრალოდ თავს დაანებებენ, აღარ ისწავლიან და აცივლიან მე-12 კლასებში ბავშვები სკოლაში აღარ იყვნენ. საერთოდ არა, ჩამოვა ეს საბაზო სკოლაში ჩამოიწევს არსიარული და როგორც პირველ კლასამდე ჩამოვიდა და სააკაშვილმა შემოიღო მერე ეს, სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა 9 წუთზე ნაკლები დაგვრჩა. ესე იგი, თუ დავსვამთ იმ კითხვებს, რომ სქემა მუშაობს, სქემა არ მუშაობს და მუშაობს შეფერხებით და ისა მასწავლებელი მოტივირებულია, დაიკარგა აბსოლუტურად მოტივაცია, ხელფასები მომატებულია არა 225 ადამიანს მოუმატეთ სამარცხვინოდ, მაშინ როდესაც 80,000-მდეა მოსამატებელი, განათლების ხარისხი აწეულია, არა კატასტროფულად მიემართება ქვემოთ, სასწავლო აღრძელობით პროცესს და მასწავლებელი და მოსწავლე დააშორა ამ სქემამ და მე მიმაჩნია რომ ეს სქემა უნდა შეიცვალოს, ეს არის ჩიხი მეტი არაფერი და სქემა უნდა გაუქმდეს, სკოლამ უნდა აკონტროლოს მასწავლებელი, მთელი სიმძიმე უნდა გადავიდეს სკოლაზე და პროფესიაში როცა შედის მასწავლებელი, ანუ მომავალი მასწავლებელი, უნივერსიტეტში უნდა ჩატარდეს სასერტიფიკაციო გამოცდები და პროფესიული გადამზადებაც ძირითადად მთელი აქცენტი, რა თქმა უნდა, ბაზარი თავისუფალი უნდა იყოს არასამთავრობო სექტორსაც უნდა ქონდეს, არავითარი მასწავლებლის პროფესიული განვითარების ცენტრი ამას არ უნდა ატარებდეს და ასევე უმაღლესი სკოლაშიც უნდა გადაიწიოს ეს ვექტორი და გაკეთებული საქმეებით და ამ გაკეთებული საქმეებიდან გამომდინარე შედეგებით უნდა გაიზომოს მასწავლებლის ასე ვთქვათ დამსახურება, რა თქმა უნდა კატეგორიების მიხედვით და ამაზე უნდა იყოს ფინანსური ასე ვთქვათ განამატები გამობმული და საბაზისო ხელფასი როგორც ქალბატონმა მაიაბრძანა ჩვენმა დღევანდელმა სტუმარმა ასე უნდა ამაღლდეს საქართველოში და უნდა ქონდეს მასწავლებელს ღირსეული ხელფასი
ხელფასი, აი ეს მინიმალური ხელფასია მთავარი და მე რა დანამატები იქნება, ეს უკვე არის თვითონ იმ პერსონების მასწავლებლების საქმე და მათი უკვე მათი შრომისა და მოქმედების და აქტივობის შედეგი. სამწუხაროდ ჩვენი დრო მთლად გადავაჭარბეთ და ამოიწურა გემშვიდობების ჩვენი გადაცემის თემა იყო პედაგოგთა სქემა, ხელფასები და პროფკავშირის პოზიცია. გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ქალბატონი მაია კობახიძე, საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის პრეზიდენტი, ხოლო გადაცემას უძღვებოდი მე მანანა ნიკოლაიშვილი. ეთერში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ. ნახვამდის.